მოსავლის რეალიზაციას კახეთშიც ვერ ახერხებენ გლეხები ათეულობით კილო დამპალატამს ყრიან. 1 კილო ატამი ადგილზე 30 თბილისის ბაზრებზე კი 80 თეთრი ღირს. გურჯანელები გაწეული ხარჯების დაფარვასაც ვერ ახერხებენ. ამის გარდა მათ ბანკიდან აღებული კრედიტის დაფარვაც უწევთ. ადგილობრივები საწვავსა და ხეების შესაწვან მასალაზე შეღავათებს ითხოვენ. მათი უმრავლესობა ამბობს, რომ საუკეთესო გამოსავალი წვენის საწარმოს აშენებაა, რომელიც ტონობით ხილს ჩაიბარებს. გამოდელა ატამი მომიყვანია და საფხრია. გურჯანელი სიმონ მარჩილაშვილი ატმის წლევანდელ მოსავალს ვერ აბინავებს. გლეხმა ბანკიდან აღებული მაღალპროცენტიანი კრედიტით 2 ჰექტარზე 35 ტონამდე ატამი მოიყვანა, თუმცა დღემდე სულ რამდენიმე კილოგრამით გაყიდვა შეძლო. მარჩილაშვილი ამბობს, რომ 20 თეთრი, რომელსაც მყიდველი კილოგრამში იხდის, მოსავლის დანახარჯსაც ვერ აუნაზღაურებს. არაფერი არ დამიკვლია, მოსავალი მოვიდა იდეალური. ერთ 25 ტონა ატამს დავკრეფა, მაგრამ რა თმინდა, 20 კაპიკად ვერ ავყიდი. სოფელ ჩუმლახში მარჩილაშვილების მდგომარეობაში არაერთი გლეხი აღმოჩნდა. მოსახლეობა იძულებულია დაკრეფილი ატამი ქუჩაში გადაყაროს. არავინ არის, რომ იყიდოს. აბა ეს რა, როგორ შეიძლება ჰორით არ ასჭამს ატამს? აი ეს რა არის საქმეა? ამოდელა თელი პლანტაცია შეჩალფა. აი მოვიყვანე მოსავალი, მაიძულეს რომ თავი მოვიყრე და მოსავალი მოვიყვანო. ვერ ავყიდი. ესე იგი, ხელისუფლება და მთავრობა მეუბნება, რომ მოკვდიო. არა გჭირდება თქვენაირი ხალხიო. რუსეთის ბაზრის დახურვის შემდეგ ჩუმლაყელებისთვის გაზრდილი საბაჟო გადასახადის გამო აზერბაიჯანის ბაზარიც დაიხურა. პრობლემის მოგვარებას ადგილობრივები ხილის გადამამუშავებელი ქარხნის აშენებაში ხედავენ. სასტუმროების აშენებას წვენების ქარხანა ააშენოს, რომ ხალხმა, კახელმა ხალხმა თოთა წერში ამოიწოდოს. 30 თუ ეს ღირს 50 რას მოშკა ვიყიდა. განავ თანგიდე ჩვენ მანქანა არ უშვებენ იქა. თავის მანქანამდე მოვიდეს, თავის მანქანაში 150 ლარი გამართეთ ჩვენთან. ახეთიდან თბილისამდე ხილი საშუალოდ 50 თეთრი ძვირდება. თბილისის ბაზრებში 1 კილოგრამი ატამი 80 თეთრი ღირს. ატამში ვაძლევთ 30-40 გაბი და ვყიდით 70-80 გაბებში. თან ცოტა იყიდება, არ გაათეს არა აქ რეალიზაცია. გლეხები და მოვაჭრეები დახმარებას ხელისუფლებას თხოვენ, თუმცა სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამ თემაზე საუბარი არ სურთ.